ინსტიტუტის გამგეობის თავმჯდომარე პეტრე მამრაძე ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებაზე და იმ ვალდებულებებზე საუბრობს, რომელიც პოლიტიკურ პროცესებში ჩვენს ქვეყანას აკისრია. მამრაძე მინისტრთა კაბინეტში დაგეგმილ ცვლილებებსაც ეხმიანება და შესაძლო რეორგანიზაციას დემოკრატიული განვითარების მნიშვნელოვან პირობად ასახელებს. მისივე თქმით, ისეთ პატარა ქვეყანას, როგორიც საქართველოა, აბსურდულია 20 მინისტრი ჰყავდეს. მამრაძის განმარტებით, ეს სისტემა ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა, რასაც ახლანდელი მთავრობაც თავის სასიკეთოდ იყენებს. ეს არის ნამდვილად დადებითი მოვლენა. ნამდვილად. ძალიან კარგია, რომ ეს ბოლოს და ბოლოს მოხდა და უკრაინაში რუსეთის მოქმედება მას დააჩქარა, მოგეხსენებათ, სექტემბრამდე არავინ აპირებდა. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი. მაგრამ როდესაც მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ხელი მოვაწერეთ და ორგანული ნაწილი გავხდეთ ევროპისა, ეს არის მტკნარი ტყუილი.